ხვალ 6 საათზე, საღამოს 6 საათზე ალმობრის მეტროსთან 9 მაისს, ანუ ხვალ ვინც ნახავს ამ ვიდეოს დღეს საღამოს 6 საათზე ალმობრის მეტროსთან ვიკრიბებით და ყველანი დავეშვებით ბარათაშვილის დაღმართით და მივალთ ევროპის მოედანზე. ძალიან ბევრნი უნდა ვიყოთ, თანაც დასვენების დღე არის, ძალიან უნდა ვიგვიანეთ, 6 საათზე ადგილზე უნდა ვიყოთ. მივმართეთ მერიას, რასაც ხშირად არ ვაკეთებთ, ოფიციალური ნებართვა აღებულია, რომ ვერც ერთი მოქალაქე ვერ იქნას დაჯარიმებული. ვიმსახურებთ, ვიცხოვრებთ ღირსეულ სახელმწიფოში, ვიმსახურებთ გვქონდეს უფლება ბედნიერების, კეთილდღეობის და ამ უფლებებისთვის იქნება ბრძოლა ბოლომდე. ვერავინ ვერ ჩამოგვართვევს უფლებას ვიბრძოლოთ უკეთესი ხვალინდელი დღისთვის. ერთადერთი უფლება, რომელიც მართალია უკვე ჩამორთვეულია ისტორიის მიერ. ეს არის დამარცხების უფლება. აქედან გამომდინარე, ბრძოლა მხოლოდ და მხოლოდ ბოლომდე. ხვალ 6 საათზე ალმაობრის მეტროსთან გელოდებით ყველას. და თუ კი ხვალ ნახავთ ამ ვიდეოს, დღეს საღამოს 6 საათზე 9 მაისს ალმაობრის მეტროსთან. ძალიან, ძალიან ბევრნი უნდა ვიყოთ, მაგარი ამინდია, თანაც დასვენების დღე არის. დროებით.